მოგესალმებით, ვიცი ბაგნებო და ქალბატონებო, ეთერშია საქართველოს ფუძალის ასოციაციის ტელევიზია ალეკო ლეჟავასთან ერთად. მე მინდა სიამოვნებით წარმოგიდგინოთ ჩვენ დღევანდელი სტუმარი, ეს შესანიშნავი ახალგაზრდა გიორგი ჯინჯოლოვა, რომელიც გახლავთ თბილისის 51 საჯარო სკოლის მოსწავლე. რატომ გიორგი ჯინჯოლოვა და რატომ 51 სკოლის მოსწავლე? Ну, уценарес ховлиса, ჩვენი აი ამ დღევანდელი გადაცემის მიზანი, მიზეზი არის ის, რომ დღეს საქართველოს ეროვნული ნაკრების უფროსმა მწვრთნელმა ლევან გრიგოლიამ ჩატარა შეკრება, მოიწვია ის ფეხბურთელები, რომლებიც მან გაფართოებულ სიაში წარუდგინა მთელს ჩვენს ქვეყანას საფეხბურთო სამყაროს და აი ამ გაფართოებულ სიაში მოხვდა სწორედ გიორგი ჯინჯოლოვა. გიორგი, უცნაური სკოლისა დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისათვის, რომ ჩვენს გადაცემაში შეგეძლოთ მონაწილეობას. მე მინდა ასევე მოგილოცო აი ეს უდიდესი დაფასება, უდიდესი პატივი, რომელიც შენ წილად და იმიტომ რომ ეროვნულ ნაკრებში გამოიძახება, ალბათ დამეთანხმები რომ ნებისმიერი სპორტსმენისათვის, არა მარტო ფეხბურთელისათვის, არამედ სპორტსმენისათვის ეს უდიდესი პატივი. 14 წლის ესეც უპრეცედენტო შემთხვევა გახლა ქვეყნებო და ქალბატონებო და მოდით ახლა გავისაუბროთ გიორგის. გიორგი, ვიდრე ეროვნულ ნაკრების შესახებ ვისაუბრებთ, ორივე სიტყვა უნდა ვთქვათ იმ შესანიშნავი ტურნირის შესახებ, რომელიც მიმდინარეობს და რომლის ნახევარფინალურ მატჩებს გამართება სპორტკომპლექს არენა ორში. ხვალ შენი სკოლა 51 სკოლა ნახევარფინალში არა გასული. აი თვითონ ტურნირზე და შემდეგ თავისთავად წადია ნახევარფინალზე და ალბათ იმ მეძე რომელიც გაქვს ფინალში გასასვლელი. ძალიან კარგი ტურნირია სასკოლო სკოლბურთი. ტარდებოდა ჩვენ თამაშობდით 21 საჯარო სკოლაში. იქ ჩავატარეთ რამოდენიმე მატჩები. მოვიგეთ, წარმატებით დავამთავრეთ ეს მატჩები და მოხვდით ნახევარფინალში. გვაქვს იმედი და შანსიც რომ მოხვდებით ფინალში და შემდეგ აქ უკვე ნახავთ რა მოხდება. გიორგი, უშუალო მეტოქეზე რა სიტყვა? 159 სკოლა. პორტუგალი თქვენი მეტოქე და ხარფინალში. ძალიან კარგი გუნდია, მე უყურე მატჩამ თამაშს, ანუ მივხვდი რა თამაშსაც თამაშობენ და ნახე, შევესწრები რომ მათი მიზანი ანუ გამოვიცნო რა ფეხბურთი თამაშები. თამაშდავარ ცხადია, დიდი იმედი გაქვს რომ 31 მაისს ფინალურ მატჩი ითამაშებ. და მე აი ჩვენს მაყურებელს მინდა უთხრა და პროფესორად შევახსენო ის რომ სკოლბურთი 2015-ის ფინალური შეხვედრა გამართება კვირას 31 მაისს სპორტკომპლექს არენა ორში, ვიდრე დაიწყება საქართველოს თასის ფინალური მატჩი არმასა და აფხაზეთს შორის. ასე რომ 31 მაისს მართლაც რომ დიდი ზეიმი იქნება ქართულ ფუძარში. გიორგი, მოდი როდეს სიტყვა ვთქვათ ეროვნულ ნაკრებზე, რომელშიც შენ პირველად ხარ გამოძახებული. კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა. 14 წლის ახალგაზრდა ჯერჯერობით ეროვნული ნაკრების შეკრებაზე არ ყოფილა. რაც კი არსებობს ბრძანი გამოძახებული. ასე მოთხოვდი. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია, რომ ცნობილმა ლევან გრიგოლიამ დამინახა აღმომაჩინა, ასე ვთქვათ, 21 სკოლაში, როდესაც სკოლბურთის ტურნირი იყო და მან თამაშობდით და შემდეგ შემდამინეკა და მითხრა, რომ ეროვნულ ნაკრებში მიზახედა. ეს ამბავი რომ გავიგე, ძალიან გამიხარდა და დღეს მოვედი შეკრებაზე. ლევან გრიგოლია ესწრებოდა ყველა თამაშს, ფაქტიურად ესწრებოდა ყველა თამაშს. ნახოთ იმედია რომ ის შენ ნამდვილად გაამართლებ მთავარი მწვრთნელის ინდივიდუობას, რომელიც მან გამოგიცხადა და იქნები ერთ-ერთი წარმატებული. გიორგი, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო იმისათვის, რომ მოგდი ჩვენთან სტუდიაში მონაწილეობა გადაცემაში და გისურვო მართლაც რომ დიდი წარმატებები. ეროვნული ნაკრების მაისურის ტარება რელა ქართული სპორტსმენისათვის უდიდესი
ეს პატივი გამეთახვებია და ნამდვილად გამოდნობა ჩვენი სტუმარი გახლდათ გიორგი ჯინჯოლავა თბილისის 51-ე საჯარო სკოლის მოსამე რომელიც დღეს პირველად იქნა გამოსახებული საქართველოს ეროვნულ ნაკრებში უსურვოთ მას წარმატებები რომ მან ღირსეულად ატაროს ნაკრების მოთამაშის სახელი. ჩვენ კი ამით დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი გადაცემა. გისურვებთ ყოველივე კარგს, კარგად ბრძანდებით.